საქმის გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო აუქციონის წესით ხეთყის რეალიზაცია დაიწყო ეროვნული სატრანსპორტო აგენტოს მიერ. 8 აუქციონი უკვე ჩატარდა. რაჟაში ამბროლაურის მუნიციპალიტეტში გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ელგუჯა ხუკრიშვილმა ეროვნული სატრანსპორტო აგენტოს უფროსთან ელევან ტაბუცაძესთან ერთად ნიკურწმენდის სატრანსპორტო უბანზე მიმდინარე სამუშაოები მოინახულა. ელგუჯა ხუკრიშვილი ონის მუნიციპალიტეტში ხეთყის გადამამუშავებელ ქარხანაში მასალის გადამუშავების პროცესსაც დაესწრო და დასაქმებულ მოსახლეობას გაესაუბრა. ეს ხორციელდება ეს აქტივობა ადგილობრივი მეწარმეების საშუალებით, რომლებიც დამატებით სამუშაო ადგილებს ქმნიან და შემდეგ უკვე დაგეგმილი არის ავსტრიის განვითარების სააგენტოსთან და გერმანიის ტექნიკური თანამშრომლობის სააგენტოსთან ერთად ამ პილოტური პროექტის გავრცობა მთელი საქართველოს მასშტაბით. აუქციონში მონაწილეობის მისაღებად გასაგებია საკმაოდ მარტივი პროცედურები. რეალიზაციით მიღებული შემოსავლები მოხმარდება ტყეების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ხეთქის მოვლა გენტიკონიზებების განხორციელებას და ტყის უკეთესად დაცვას.